საბერძნეთში ერთდღიანი გაფიცვა იწყება. ექსპერტების აზრით, მსგავსი მასშტაბის აქცია საბერძნეთის ტერიტორიაზე პირველად ტარდება. აქციის ორგანიზატორების განცხადებით, ქვეყნის მთელ ტერიტორიაზე აეროპორტები, სახელმწიფო დაწესებულებები, სკოლები, ბანკები, პოლიცია და საავადმყოფოები 24 საათით დაიხურება. არ იმუშავებს საზოგადოებრივი ტრანსპორტი, შეწყდება სარკინიგზო, საჰაერო და საზღვაო მიმოსვლა. გაფიცვის მონაწილეები ხელისუფლების ახალ ეკონომიკურ გეგმას აპროტესტებენ, რომელიც კრიზისის დაძლების მიზნით ხელფასების, კომპენსაციებისა და პენსიების შემცირებას ითვალისწინებს. ამასთან ერთად გაიზრდება გადასახადები. საპროტესტო აქციების საბერძნეთის მასშტაბით უკვე რამდენიმე კვირაა მიმდინარეობს.